Варнеулис муниципалитет ჩადგილობრივი მოსახლეობის თხოვნით ეწყობა საგზაო ინფრასტრუქტურა, რომელიც დაახლოებით 900 მეტრზე განხორციელდება ეს პროექტი. აქვე ეწყობა სამანქანო ხიდი, რომელიც ორი ცენტრალური ქუჩის დამაკავშირებელი იქნება. აღნიშნული პროექტი არის სატრანსპორტო პოლიტიკის გაუმჯობესების ნაწილი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო ვარნეულის მუნიციპალიტეტისთვის. პროექტი აქტიურ ფაზაშია შესული, აქტიურად მიმდინარეობს სამუშაოები, რომელიც დაახლოებით 3 თვის განმავლობაში დასრულდება. Ქალაქ ვარნეულში ხიდის სარეაბილიტაციო სამუშაო აქტიურად მიმდინარეობს. აღსანიშნავია, რომ ხიდის მიმდებარე ტერიტორიაზე დაიგება 800 მეტრიანი გზა, რომელიც სრულად დაფინანსდება ადგილობრივი თვითმართველობის ბიუჯეტიდან. ჩვენი ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობა.